ამოიგეთ ჩვეულები ბავშვობა და ჩაიწერეთ, რასაც კი კარნახებთ. მას რეული გამითავდა და ფურცელზე ვერ დავწერო შეიძლება. არა, ეს რა უპატივცემულობაა, ვერ გავიგე. უპატივცემულობა რა შუაშია, რა მნიშვნელობა აქვს ფურცელზე დავწერ თუ კედელზე, ცოტა დამაკლდება თუ რა. ხვალ როულის გარეშე არ დაგინახო. ლუკა, ზუგდიდში მივდივარ ახლა, რაღაც საქმე გამომიჩნდა და ვერ წამომყვები. მიდი დედი რა, ძალიან მეზარება მარტო დასვლა. ი წამოყვებით ან როულები და რაღაცები მაქვს საყიდელი და იქ სადმე ბიბლუშიც გამიჩერე. ფული ხო გაქვს? 50 ლარი მაქვს ზუსტად საქართველოს ბარათზე. ხო და კაკრას, წამოწავედით. აუ, ერთ წუთი მერე კავე. ხო. ბიჭო, დღეს საღამოს ვაპირებს ბავშვები გავიდეთ სადმე საჭმელად და ხო წამოხვალ? კი, წამოვალ. ეს სადღაც 10 ლარამდე წამოიღე, რა გეყოფა? აი, კაი, კარგად. აი, ესე იგი 40 ლარზე მეტი არ უნდა დავხარჯო. დიახ, ეგ და აი ესენიც რო გამიტაროთ. 50 ლარის არის ზუსტად თქვენი შენაძენი. აუ, ეხა რა ვქნა, ვეღარ წავყვები საჭმელად, 10 ლარი აღარ რჩება. რამე რო ამოვიღო? ო, მაგრამ მე მასწავლებელმა ტვინი შემიჭამოს. კარგით, საქართველოს ბარათი გადავიხდი მაშინ. დღეს 14 სექტემბერია, ასე რომ აქცია გვაქვს და 10 ლარი დაგებრუნდებათ უკან. რა მართლა? დიახ, საქართველოს ბანკის ქულქარდზე აქცია ზუგდიდ მოლში, ესე იგი მინისოში, ბიბლუსში, ჯიპისში, ვაიკიში და კიდე სხვა უცამდე მაღაზიაში მსგავსი აქცია.